მღვდელმთავარი არის, ყველა მღვდელმთავარი არის ბერული აღთქმით და ბერული აღთქმიდან ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია უპოვარება. ანუ არაფერი არ უნდა გქონდეს პირადი საყვარი ნივთების გარდა, სამოსელი და ჯანგრისი და რაღაც ამდაგვარი. ფექსაც, ნუ ეს რომელიც ჭირდება აუცილებლობით ადამიანს. სად გაგონინა მილიონერი ბერი მონაზონი, რომელსაც რაღაცა დაუუყებელი სურვილი აქვს, რომ გააკეთოს ეს და ამაზე რა პასუხი აქვთ? როგორი პასუხი უნდა გასცეს? შეუთავსებელი როგორ უნდა შეათავსო ერთმანეთთან? ან იმას როგორ უნდა მოусმინო, შედალოცვილო? თუ ერთი უწერია მას პროტოკოლი წესების ერთობლიობაა, ხო? მონაზონს ოთხი აღთქმა ქალწულება, ერთ-ერთი არის უპოვარება, არაფრის ქონა არ არის. არ ჭირდება ბერს არაფერი. ფუფუნებაში არ უნდა ცხოვრობდეს. რაღაც ადამიანები რომ სახლში პური რომ მიიტანოს, დაგავში რო იკეთებიან და შენ 9 მილიონიან მანქანაში რო დგები და მთელი გარაჟები გაქვს. რა პასუხს აძლევ ღმერთს? როგორ შეიძლება შეათავსო? როგორ შეიძლება ასეთი ადამიანები ჩვენ მივიღოთ საერთოდ? სად წერია ეს და თუ რამე მოხდება, ჩვენი ბრალია, იმიტომ რომ ჩვენი პასიურობით, ჩვენი ურწმუნოების რწმენა პირჟვისე რა კი არ არის და თავზე საბურავის გაკეთება, ქალი რო შედის და მივა და ხატებს აკოცებს, ეს მაიმუნმაც შეიძლება გააკეთოს, ხატებს იმანაც შეიძლება აკოცოს და ლოშნა დაუწყოს. რწმენა არის გონება, რწმენა არის სუფთა სინდისი ადამიანში მყოფი, რომელსაც ვერავინ ვერაფერს ვერ გაუმეტავს და ასეთი სინდისი მოვედით ჩვენ ამ ქვეყანაზე. ასე ვცხოვრობდით, ასე ვიბრძოდით, ასე ვაკეთებდით, ასე ვაშენებდით და მოვიტანეთ დღემდე საქართველო და თუ ასე არ გაგრძელდება, ჩვენ საქართველოს ღირსი არ ვართ.